ასევე ქურთის ერევნის და გორის მუნიციპალიტეტები, საქართველოს პარლამენტის წევრი ბატონი ბადრი ვასიშვილი. Მნიშვნელოვანი ღონისძიება ეძღვნება მშვიდობის დღეს. ამის ინიციატორები არიან შიდა ქართლის გუბერნატორი ბატონი გიორგი რატეშვილი, ლიახვის მაჟორიტარი დეპუტატი ბადრი ბასიშვილი და შეგახსენებთ, რომ ეს მესამე ნაწილია. ანუ ლოზუნგით ჩვენ დავბრუნდებით, გადავწყვიტეთ ესეთი ლამაზი ღონისძიების მოწყობა, კონცერტი. ეძღვნება ძირითადად დევნილებს, ანუ დევნილები უფასოდ დაეწყებიან ამ კონცერტს და აღნიშნული ღონისძიება გაგრძელდება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ქართული ხმების მოძახილის სტუდია ალგეთის და სამაჯურისო ცეკვების, სპორტული ლათინური ცეკვების არაჩვეულებრივი ნაზავი. ანუ შესაბამისად შეგვიძლია დავინახოთ აქ უკვე არც მეტი ასნაკლები. Ისეთი სრული პალიტრა და სრული შემადგენლობა, რომ მაყურებელი ნებისმიერ გემოვნების მაყურებელს დააკმაყოფილებს დღევანდელი კონცერტი. Ჩვენ დაუბრუნდებით და ჩვენი ანსამბლი ძალიან მიხარია, რომ მონაწილეა ამ აქციის და ყოველთვის თანადგომას გამოუცხადებ ყველა ესეთ აქციას, რაც იქნება. ნამდვილად მნიშვნელოვანია, ანუ შემისა ესე აქტივებული არიან, ამ ინიციატორები სამხედრო დაქცია, ამ შემართებით არიან. უნდათ რომ უკეთ გააკეთონ და ასჯერ იმაზე უკეთ, სანამ რასაც აკეთებდნენ, კიდე იმაზე უკეთ. Ანუ ეს შემართება ნამდვილად არის ანსამბლში. სამწუხაროდ რუსეთის დროშა ცოტა დაბლავოვაქციეთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ხო აუცილებლად წინა პლანზე დავაყენებთ, თუ კი ჩვენთან მეგობრობას მოინდომებენ და ჩვენს გვერდით იქნებიან, ჩვენ არავისთან ომი არ გვინდა. ამიტომ აი ამ კოლექციაში შევიტანე აი ეს შტრიხები, რომელიც მიანიშნებს კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ გვინდა მშვიდობა.